კიდევ ერთხელ მოგესალმებით. დღეს ორშაბათია და ჩვენი სამედიცინო გადაცემა კვლავ ეთერშია. ჩვენ ძალიან საინტერესო სტუმრები გვყავს და ძალიან საინტერესო პრეპარატებზე ვსაუბრობთ. ვისაც დაგაინტერესებთ, შეგიძლიათ ჩვენ წინა გადაცემას უსმინოთ. ქალბატონ მამაკამ ძალიან ვრცლად და კარგად ისაუბრა პრევენციულ თერაპიაზე, თუ როგორ უნდა შევივსოთ ჩვენი ორგანიზმი მინერალებით და იმ საჭირო ვიტამინებით, რომლებიც მოგვეხმარება ვირუსებით ავადობის პერიოდში მდგრადობა გამოვიჩინოთ, გარემო ინფექციებისადმი და თვითონ ავადობის პერიოდში მარტივად გამოვძვრეთ შექმნილი სიტუაციიდან და ახლა მე პირდაპირ ქალბატონო მაკა თქვენის ნებართვით ქალბატონი ნინის გადავცემ ნინი უდუმაშვილი, ეს არის საერთაშორისო ფარმაცევტული კომპანია GM Pharma's პროდუქციის მენეჯერი, რომელიც სულ რამოდენიმე სიტყვით როგორც შემაჯამებელი გვეტყვის იმ საჭირო პროდუქტების შესახებ, რომელიც ყოველთვის სხვათა შორის თქვენი კომპანია ყოველთვის აბნებივრებს ჩვენს მსმენელს და მაყურებელს მთელი რიგი რაღაც ახალისებებით და იმედია დღესაც იგივე განმეორდება. დაგითხრებით ქალბატონო, ყოველთვის ვანებივრებთ ჩვენს მოხმარებელს განსაკუთრებით სწორედ შერჩეულ სეზონზე და ჩვენი წინა, ასე ვთქვათ, ნაწილი სწორედ ცინკოვიდებს დაუთმეთ და აქვე ჩვენს მოხმარებლებს ვეტყვი იმ საინტერესო შეთავაზებებს, რაც დახვდებათ PSP-ს საფთიაქო ქსელში, კონკრეტულად ცინკოვიდის ბრენდზე. მთელი ქვეყნის მასშტაბით. მთელი ქვეყნის მასშტაბით ექსკლუზიურად PSP საფთიაქო ქსელში. ცინკოვიდი ნეიროვახსენეთ და საპრევენციო ღონისძიებები შესაბამისად ყოველდღიურად PSP-ში მისულ მოხმარებელს ცინკოვიდი ნეიროზე დახვდებათ 1+1 აქცია და ასევე ცინკოვიდ კარდიოზეც დახვდებათ 1+1 აქცია. ერთი კოლოფის შეძენის შემთხვევაში მეორეს მიიღებენ საჩუქრად. და ასევე პარასკევს გვაქვს იგივე, ანუ კარდიოს შეძენის შემთხვევაში მიცემენ კარდიოს და არა დავუშვათ რომ ვთქვა რომ ერთი კარდიო მინდა და ერთი ნეირო. ამ შემთხვევაში ერთი კოლოფი კარდიოს შემთხვევაში მიიღებთ მეორე კარდიოს საჩუქრად. ასევე დღეს თქვენ სტუდიაში გვაქვს წარმოდგენილი ომისამების ბრენდი, რომელსაც ასევე უცხერს ჩვენს გადაცემაში შეუძლია ნახოს. ომისამების ბრენდი, რომელსაც ასევე სულ მოუთმენლად ელოდებიან ხოლმე ჩვენი მომხმარებლები შეთავაზებებს ომისამის ბრენდებზე. პირველ ნაწილში ვისაუბრეთ ზოგადად ავადობის გაზრდაზე წლის ამ სეზონზე. დიახ, კლასიკური ომისამი გაქვთ ახლა რომელსაც 1+1 შეთავაზება აქვს PSP საფთიაქო ქსელში, თუმცა დავიწყო პედიატრიული ფორმებით, რომელიც ომისამი ჟელით გვაქვს წარმოდგენილი დღეს და ვახსენეთ ზოგადად სხვადასხვა ვიტამინების და მინერალების საჭიროება განსაკუთრებით წლის ამ სეზონზე და ომისამი ჟელი წარმოადგენს ომეგა-3-თან ერთად C ვიტამინი, D ვიტამინის და E ვიტამინის კომბინაციას. ეს ბავშვებისთვის და დიდებისთვისაც. პედიატრიული ფორმები, რომელიც წარმოდგენილია უსაყვარლესი დათუნია ჟელიბონების. მე არ მიცემ ჩემ თავს ამის გახსნის უფლებას, იმიტომ რომ ბატონი ოთარი არ არის. უსაყვარლესი, უგემრიელესი ხილის არომატებით არის წარმოდგენილი, რომელიც 3 წლის ასაკიდან შეუძლიათ ჩვენმა პატარებმა მიიღონ დღეში 1-2 ჟელიბონი. ვახსენეთ წეღან წინა ნაწილშიც რომ არ შეიცავს გლუტენს, არ შეიცავს იმ არასასურველ დანამატებს, რასაც მშობლები უბრძოლავენ ხოლმე სხვა ტკბილეულის, ასე ვთქვათ, მიღებისას ბავშვებს, ამიტომ თავისუფლად დესერტად შეუძლიათ ომისამი ჟელი მიიღონ ჩვენმა პატარებმა. ასე ვთქვათ, დაიცავენ როგორც ავადობისგან. შენახვის რაიმე პირობა ხო არ აქვს რომ მაინდა-მაინც უნდა იყოს ხება 25 გრადუს. ანუ ოთახის ტემპერატურაზე შეგვიძლია თავისუფლად შევინახოთ. შეგვიძლია თავისუფლად მიწეთ. შემდეგ უკვე გადავდივართ ომისამი ჯუნიორზე, რომელიც ეს უკვე შედარებით მოზრდილი ბავშვებისთვის 6 წლის ასაკიდან და ზოგადად ამეთახმებით რომ მოდის თაობა, რომელიც არა მხოლოდ სკოლის ასაკის ბავშვები, არამედ ბაღის ბავშვებიც არიან დამოკიდებული. ილი საღიჭი კაფსულების ფორმით. ესეც საღიჭი კაფსულა. ой, რა საინტერესოა. ამ ხელა კაფსულის დალევა ისე ბავშვს გაუჭირდება საღიჭი, რომ ეს ძალიან კარგია. არის წარმოდგენილი, დიახ. და შესაბამისად სკოლის ბავშვებისთვის, რომლებიც გაჯეტებზე დამოკიდებული, ეკრანზე დამოკიდებული ბავშვები და თაობა მოდის, აქ შეგვიძლია როგორც მხედველობის აპარატის ნორმალურ ფუნქციონირებას უწყობს ხელს ომეგა-3 ცხიმოვანი მჟავები, ასევე ხსიერების გაუმჯობესებას, ყურადღების კონცენტრირებაში უწყობს ხელს და შესაბამისად სკოლის ასაკის ბავშვებისთვის შეგვიძლია უკვე ომის-3 ჯუნიორი შევთავაზოთ. აქაც კომპანია GM Pharma თავაზობს საინტერესო შეთავაზებას ჩვენს მომხმარებელს ყოველდღიურად ომის-3 ჟელიზე და ომის-3 ჯუნიორზე დაგვხდება -50% ფასდაკლება, ხოლო ომის-3-ზე კლასიკურ ომის-3-ზე 1000 მგ-ზე დაგვხდება 1+1 შეთავაზება PSP საფთიაქო ქსელში.
ესეც არ ითვლება, ესეც მხოლოდ ასაკთან მიმართებაშია, წონასთან მიმართებაში არ არის. არიან დიდი ბავშვები, რომლებიც 13-14 წლის ასაკში საკმაოდ სერიოზულ წონას იწონიან. მათთვისაც არ შეიძლება ასაკთან შეჭიდულია ეს წამლები. მოგახსენეთ წამლები არა, დანამატი უფრო. ომისამის ზოგადად ომეგა-3-ს ბევრი მიმართულებით ვიყენებთ. მათ შორის როგორც ასე ვთქვათ, დეზაგრეგანტი, სპექტრის მაკორიგირება საშუალებასაც წარმოადგენს ნივთებით. შესაბამისად, თუ ნიშნავთ სამკურნალო დოზებით, ამ შემთხვევაში შეგვიძლია დოზის გაზრდა. თუ ვაძლევთ საპროფილაქტიკოდ, ასე ვთქვათ, როგორც ასე ვთქვათ, მხედველობის აპარატის ნორმალური ფუნქციონირებისთვის, იგივე მეხსიერების გასაუმჯობესებლად, ამ შემთხვევაში ერთი კაფსულა დღეში აქაც ასევე რეკომენდებულია და ასევე იმუნური სისტემისთვისაც ომეგა-3-ს, რა თქმა უნდა, აქაც მნიშვნელოვანი როლი აკისრია. შესაბამისად, თუ ვაძლევთ საპროფილაქტიკოდ, დღეში ერთი კაფსულა, როგორც წესი, სრულიად საკმარისია და ამ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, ექიმის რეკომენდაციით, თუ სამკურნალოდ გჭირდება, შეგვიძლია დოზის გაზრდა. ამ ორ დანამატს შორის განსხვავება არის მხოლოდ დოზაში თუ შემადგენლობაში? მოგახსენებთ, სტანდარტულად ომეგა-3-ს როგორც წესი, მასში შემავალი ცხიმოვანი მჟავები, დოკოზაჰექსაინის მჟავის და იკოზაპენტოინის მჟავის საზღვრად. ომე-3 ჯუნიორში გვაქვს განსხვავებული ფორმა არის, სადაც დოკოზაჰექსაინის მჟავა არის უფრო მაღალი კონცენტრაციით, შესაბამისად, აი სწორად აღნიშნავთ ხოლმე, რომ 6 წლის ბავშვებისთვის, სადაც თავის ტვინის ნორმალური ფუნქციონირებისთვის გვჭირდება უფრო მეტად დოკოზაჰექსაინის მჟავა, სწორედ ომე-3 ჯუნიორში გვაქვს წარმოდგენილი. ომე-3 კლასიკური ეს არის წარმოდგენილი 18-12 კონცენტრაციით, შესაბამისად, აქ ნებისმიერი მიმართულებით იმუნური სისტემა, ასევე როგორც აღნიშნეთ, მხედველობის აპარატისთვის შეგვიძლია 6 წლის ასაკიდან ომე-3 1000-იანი მივცეთ ნებისმიერ პაციენტს. შეგვიძლია მივცეთ. ეს დანამატიც 6 წლიდან 12-14 რამდენ წლამდე შეგვიძლია რომ ომე-3 ჯუნიორი უფრო რეკომენდირებულია 6 წლიდან დაახლოებით 12 წლამდე. შემდეგ უკვე შეგვიძლია ომე-3 კლასიკური და ომე-3 1000 და აი ეს ჟელიბონები და დაუშვათ ეს კაფსულები ერთად შეიძლება რომ გამოვიყენოთ. შეგვიძლია ომე-3 ჟელიში შედის დამატებით C ვიტამინი, D ვიტამინი, E ვიტამინი, შესაბამისად კომბინაციაში შეგვიძლია თავისუფლად მივცეთ. ომე-3 ჟელი არის უფრო პატარა ასაკზე გათვლილი 3 წლის ბავშვებისთვის, შესაბამისად ბაღის ასაკისთვის, სადაც მათთვის უფრო კომფორტული ფორმა არის, რა თქმა უნდა, ჟელიბონის ფორმატ, ახლის არომატებით. რა მნიშვნელობა აქვს და თუნია ფორმებით. ხო, აი აქ ჩანს რომ არის ნაირი რაღაც ფორმები აქვს ხოველები. არ აპროტესტებენ ბავშვები ამ შემთხვევაში მიღებას, არ აქვს თევზის გემო და ამიტომ იმდენად თევზის ქონი გახსოვთ ქალბატონო მაგას ჩვენ ბავშვობაში. ეს იყო ძალიან რთული დასწრება. ბავშვებში არ უნდა გვასმევდნენ. არა მე არასდროს არ ვსვამდი. არა მე კი, მაგრამ მე ყოველთვის ისე მქონდა წონა რომ არ საჭიროდი კვებით დანამატები. მაგრამ ნახე პროფილაქტიკის მიზნით გვასმევდნენ მაინც. ქონდა თუ არა პრობლემა თევზის ქონს. ეხლა აგერ ნახეთ რომ ეს შეიძლება. ხო, არაჩვეულებრივია. და ეს ჯუნიორიც ერთი კაფსულა ითვლება დღიურ დოზად? დოზად საპროფილაქტიკოდ ითვლება ომე-3 ჯუნიორიც ერთი კაფსულა. რა თქმა უნდა, სამკურნალო დოზით თუ თავაზობთ ჩვენს მომხმარებლებს, ამ შემთხვევაში შეუძლია 2 კაფსულაც მიიღოს. თან განსაკუთრებით მაგნიუმს შეიცავს რომელიმე? ომეგა-3 არის მხოლოდ წარმოდგენილი და თან განსაკუთრებით აქცენტი გვაქვს ბავშვებზე, ვინც რა თქმა უნდა ცხიმიანი თევზით არ იკვებებიან. და როგორც წესი ომეგა-3-ის წყაროს ხომ ცხიმიანი თევზი წარმოადგენს. შესაბამისად, აქ ნებისმიერ ასაკში, დიახ, ჭრილოყინულოვანი ცივი წყლის თევზი შესაბამისად ნებისმიერ ასაკში, როგორც მოზრდილებმა, ასევე ბავშვებმა 3 წლის ასაკში შეუძლიათ რომ წლის ნებისმიერ სეზონზე მიიღონ ომეგა-3-ის დანამატის სახით. ძალიან საზამონო, არაჩვეულებრივია. ერთი მე მაქვს შეკითხვა ეს ფირმა, რა ფირმა იქნება ესეც? დიახ. აუცილებლად მოგახსენებთ ზოგადად კომპანიის შესახებაც ორი სიტყვით ვიტყვი რომ კომპანია ჯინფარმა წარმოადგენს საერთაშორისო მულტინაციონალურ ფარმაცევტულ კომპანიას, რომლის პრეპარატები და ბიოლოგიურად აქტიური საკობი დანამატები იწარმოება დასავლეთ ევროპის ქვეყნებში, როგორიც არის გერმანია და სწორედ Welt Pharma-ს ხაზი არის დღეს ჩვენთან სტუდიაში წარმოდგენილი გერმანული ბრენდი და ჩვენი ყველა საკობი დანამატი, ასე ვთქვათ, Welt Pharma-ს ხაზს მიეკუთვნება და ასევე საქართველოს GMP სერტიფიცირებულ საწარმოში. საკობი დანამატი
დამატების ხაზი, როგორც აღნიშნეთ, გერმანულია და შესაბამისად აქ წირი ჩამონათვალი არის საკვები დანამატების წარმოდგენილი ჩვენი ხაზის, რასაც განსაკუთრებული შეთავაზებები აქვს და ასევე ომისამი დესამთან ერთად კომბინაციაში და კიდევ ბევრი სხვა ფართო ასორტიმენტს ვთავაზობთ ჩვენს მომხმარებელს. ძალიან დიდი მადლობა ქალბატონო მაკა, ქალბატონო ნინი ჩვენთან მობრძანებისთვის. მე ორ სიტყვას დავამატებ, უბრალოდ მინდა ჩვენს მსმენელს და მაყურებელს კიდევ ერთხელ ვთხოვო, რომ მიუხედავად ესეთი არაჩვეულებრივი შეთავაზებებისა, თუ გაქვთ რაიმე კლინიკური ჩივილი, რომელიც განსაკუთრებულ სიფრთხილეს მოიცავს, მაინც ჯობია, რომ ექიმი იყოს ინფორმირებული თქვენს მიერ მიღებული ნებისმიერ მედიკამენტზე და კვებით დანამატზედაც კი. მე პირადად გემშვიდობებით ერთი კვირით გისურვებთ ბედნიერ და ჯამრთელ კვირას. რაც შეიძლება გავიძლიეროთ თავი ვირუსების. ჯანმრთელობა უსურვოთ ყველას. რა თქმა უნდა. ბედნიერი კვირა და კარგად ბრძანდებოდეთ ერთ კვირაში საინტერესო სტუმრით და საინტერესო თემით კვლავ დავბრუნდებით პირდაპირ ეთერში. ნახვამდის.